ჩვენ გვიამაყება დღეს რომ რამის თბილისი, ქუთაისი, ბათუმი, ფოთი თუ საქართველოს სხვა დიდი ქალაქები ქართული პროდუქციითაა განათებული. ქალაქების მსგავსად ამაბრის განათებაც იმ საწარმოს დამსახურება, რომლის იდენტიფიცირებასაც თავად ეს წარწერა ახდენს. ეს საკაბელია, ადგილი სადაც ქართული კაბელი იქნება. განადგარის ხმა საწარმოში 1948 წელს გაისმა. ერთი წლის შემდეგ კი აქ პირველი ქართული კაბელიც დამზადდა. თუმცა საკაბელის ისტორია უფრო ადრე დაიწყო. მაშინ, როდესაც 28 ზესტაფონელი ახალგაზრდა საქართველოსთვის უცხოდა ახალი პროფესიის ასათვისებლად, უცხოეთში გაემგზავრა. საქართველოში არ იყო ამ საქმის ასე რომ ვთქვათ სპეციალისტები და ერთი ჯგუფი ვიყავით გაგზავნილი უკრაინაში, რათა აგვეთვისებინა საკაბელო წარმოება. ვიყავით პირველი კურსანტები, ასე რომ ვთქვათ, ამ საკაბელო წარმოებისა. დაამთავრეთ კურსები, ჩამოვედით და დავიწყეთ ქართული კაბელის გამოშვება. პირველ პერიოდში უფრო პატარა იყო ეს ქარხანა და ნაკლები გამოდიოდა პროდუქცია, მაგრამ რამოდენიმე ხნის შემდეგ გაიზარდა ქარხანა, გაიზარდა რაოდენობრივად, ხარისხობრივად ამავე დროს. ჩვენ ვიყავით იქ 28 კაცი წასული და ის 28 კაცი ჩვენ ამ ქარხანას უკვე აღარ ყოფნით და მიღებული იქნა ადგილობრივი კადრები, რომლებმაც შესანიშნავად შეითვისეს ის პროფესიები, რომელიც ჩვენ იქ ავითვისეთ, შეივსო ქარხანა ახალგაზრდა ინჟინერ-ტექნიკური პერსონალით, 2-3 სახეობით დავიწყეთ ეს და მერე ავედით 50 სახეობას უშვებდით, 60-ს უშვებდით. ჩავიდანვე ორიენტირებული იყო საექსპორტო პროდუქციის წარმოებაზე. ძირითადი ნაწილი პროდუქციისა ექსპორტზე იგზავნებოდა ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში და ასევე სხვა საზოგადოების ქვეყნებშიც. მე კარგად მახსოვს ის პერიოდი, როცა მამა აშენებდა სახლს ქუთაისში, დაგჭირდა საკაბელო პროდუქცია, არ იშოვებოდა მაშინ საკაბელის პროდუქცია და დაჭირდა რაღული ძალისხმევა, რომ სადღაც ეყიდა. ანუ ასეთი პრინციპი იყო, რომ ის მხოლოდ საექსპორტოდ იგზავნებოდა. საწერმო სამოქმედებიდან არც ისე დიდი ხნის შემდეგ რამდენიმე დასახელების პროდუქცია უკვე ხარისხის სახელმწიფო ნიშანს ფლობდა. არსებობდა ხარისხის დღე და ხარისხის მართვის კომპლექსური სისტემა. ქარხნის მუშაობისთვის ყოველ წუთს გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა. ქარხანაში სტენდზე გამოკრულ პოპულარულ ფრაზას „წუთის ფას“ კი დირექტორი ახლაც გამორჩეულ მნიშვნელობას ანიჭებს. 1000 პლაკატები იყო მაშინ, ვიდრე წუთის ფასი გათვლილი ჰქონდა, ჩვენ წუთში რამდენი პროდუქცია იქნებოდა. რაღაცას კი ნიშნავდა ის მაშინ ახალგაზრდობისათვის. ახალგაზრდებს რაღაცანაირად ჯეროდა იმის და მოდი არ დააგვიანებდა, არ გაასცენდა სამუშაოს. ამოდენიმე 1000 მანეთი იქნებოდა ერთ წუთში. ისე ახლაც, თუკი მე მილიონახევარს ვაწარმოებ თვეში, აი ნახოთ აბა იმ 22 სამუშაო დღეში წუთში რამდენი პროდუქცია გამოდის. გურამ სამხარაძეს გამოცდილების გაზიარება ახალგაზრდა კოლეგებისთვის არ ეზარება. უბრალო მუშის ადგილიდან დაწყებული სამსახური ოსტატის ცვლის უფროსის, საამქროს ხელმძღვანელის და ბოლოს დირექტორის თანამდებობით დასრულდა. ყველა ეტაპსთან საინტერესო სიახლეებიც ახლდა. საკაბელო სფეროში უამრავი გამოგონება გურამ სამხარაძის სახელს უკავშირდება, თუმცა ეს ყოველივე არც ისე ადვილი და არც ისე მარტივი იყო, როგორც შორიდან ჩანდა. იყო ერთი წარმატებული, რომელიც თავიდან როცა დავიწყეთ ეს და რამოდენიმე წლის შემდეგ ერთი ზაფის გადამხვევი დანადგარი არ კმაროდა და ერთი იყო შემომწოვი, ბევრი იყო, მაგრამ ზაფის გადამხვევი არ იყო და გამოვიგონე ისე მე, რომ ერთის მაგივრად ორს აკეთებდა და იქედან დავიწყე მერე და რაღაცნაირად და დარჩა და ბოლოს 27 დამიგროვდა. მე უფრო ფინდეთ პროფესიას რამდენი საჭირო ამ ქარხანას ყველას, ყველა პროფესია და ადიდვა, წნეხავი, შემგრეხი, გადამხვევი ძალიან გუნთან მიიტანო და ძალიან ფაქიზე სამუშაოა. ისე ვერ იმუშავ, კაცი თუ იმაში არ ახარ ჩახედული ყველა ოპერაციაში. აი, როცა
dacă în momentul dat sota răgaz cărda tehnic perioade bise ichna săcarțeloși, da davar cu atamas privatizării perioadi, bise ichna însăti momentul rob săi tot liquidația unde găgete voli cu am carfunis, calificuri, mușebi, tehnicuri, inginer tehnicuri personali, avi da carfun da na, dacă săgeți rom unde gănat gure voli cu escarxana da, barde boda nelela jarci es. Ahal danat garebi. Uriate sexul srodesat sakabeli, ahali me patronis helshigada vida, karhanam tsobridan gamosuli, sam kruepsi mimo pantulida, jarchi chasabare blad gamza de buli danat garebi satsaus gauda, ahali gundi sakabelshi sakutari investicie vicevida, ukrainis, turketis, germanis, tsnobili karhnobis gamostilebis magalice, satsarmos ahali sitsotsledaitsko. Tan da cauşire ba, stota ușna ore istoria, ușcun orietas ut cels, rudesat suke, care cand este taiz o gamrit cu el neba, da, care este energetica, zavidam motesige biskizaze, ceata da tenderi, romusi dat mi vretunat cu leobame da, ce ma partnerma, ahondelma partnerma, da, gavi ma jutam tenderi, mașin. Odzi, tadi accentul cu neregete voli importe, și am uitat netes producția, da, mi-a tăiat energeticii sa ministrus. Am ieșit de aici, s-a sagit, hei, ce am partneris mama, batone gurami, trebuie să gândim o lobă și mușa obda sa cabelși, da, m-am dat s-a sagit, hei, roait, cu era producția, ce am uitat net, este producția și lobă, da, am zis, sa cartoși, roadre, analogiul tipis producția, am zis, de bude. Da, m-aș lăsat, ca da, uite, etrom, așa cum este de carhana, agul mușeabina. Ai da, rog, de ce mă uit? Carhana și molodimii promete, o vidre dacta, vinaidan, e zamsul, cura, ce e zagarico, azgadan, azgadan, gazațul lui Osuola, da, acet iar mușeabina. Da, uite, visi adgena reabilitația. Pirul e mai stau, uite, că am dat adgena robele țari, unicaluri, erdroul, ceulia, scoada s-o amimatule, ce grihos, sadeni, sadeni suerebi, ai sadeni, bigam, uite, neva, magali zavis, gadam se mihazi stuis, caucasion zero hazi gadadi, sa aica. Magram, am is problema, gide, i coisum, oveli, e țati, ani, mușa obi, gerze, e spankana, mușa obi, da, sa ce robda, ditnian remons. Povicuiet, germanelii specialistebi, tuiton, visi, damza de bulica, es, danat garis, problema, ceatara, revizia, aramatul, am danat garis, avem tliene, țarmoebis, mocța recomandația, gautualisine, dis recomandația, da, gauachete, telicarnis, electrului, gadaia raheba. Da, uite, ac, telcheteze, ce am cruie bulico, s-ar da certi, ati electro, care, dar romeliț, sașoleba, s-ar da, am danat garis, funcționi revizas. Am electro, care, da, și rode, s-ar trebui, dar aratis, tazieneba. Am zis, am avut croaze, i-am zis, e voda dalian din hidro. E ca voda periesa, ai go, tau istauze, cire din mod copil doba, computer mare, omel mat, clienat, uzunul cu am ciclis, gamatului mușaoba. Mocta am teli, carhanis, zveli, tehnicis, gada iara reba, tanamedrobe, mod hone, bizdoneze, da, e super ușor, europistuis, misarebi, tipis producția asta. Bă,
ვამ ვიდრებთ სტანდარტებს. ეს საკაპელია. ბევრმა მომხმარებელმა ამ დევიზით ქართული საწარმო პირველად გაიცნო. ბევრმაც თავიდან გაიხსენა. კომპანიის მთავარი სიამაყი ახლა უკან მოტოვებული წლები და გამოცდილებაა. საკაბელი საქართველოში ინთიცე ჩამოსათვლელ კომპანიებს შორისა, რომელიც 50 წელზე მეტია შეიქმნა და თავისი პროფილით დღემდე წარმატებით მუშაობს. ნელ-ნელა დავიწყებას მიესა სტერეოტიპიც, რომ უცხოური ქართულზე უკეთესია. Am ყველაფერმა ასორტიმენტზეც იმოქმედა. Მიღწევები და წარმატებები ისეთი ტიპის პროდუქციით გამოიხატა მანამდე საქართველოში რომ არ იწარმოებოდა. Დღეს 74 ტიპის 2000-ზე მეტი პროდუქცია საკაბელის ბრენდის ქვეშ ერთიანდება. Ჩვენ წლების უკან ვაწარმოებდით 10 ტიპის დასახელებას, 10 ტიპის, სადაც იყო 200-მდე დასახელების პროდუქცია. Ხოლო 2010-2011 წლებში ჩვენ უკვე ვაწარმოებთ 74 ტიპის 2000-მდე დასახელების პროდუქციას. Კაბელი გადის ბევრ ციკლს, სანამ მიიღებს საბოლოო ფორმას. Აქ არის რამდენიმე ტექნოლოგიური პროცესი და აქ წარმოდგენილია ჩვენი კაბელები საბოლოო სახით. Მათ მიერ წარმოებული პროდუქციით განხორციელდა საქართველოში გამრიცხველიანების პროექტის მნიშვნელოვანი ნაწილი. დღეს ქართული კაბელით არის განათებული ქუჩები თბილისში, ქუთაისში, ბათუმში და საქართველოს სხვა ქალაქებში. საკაბელის მომხმარებელი გახდა ქართული თუ უცხოური სამშენებლო და სამონტაჟო კომპანიები, მსხვილი სახელმწიფო ორგანიზაციები. Გადაიარაღების შემდეგ ჩვენ შევძელით გვეწარმოებია ესეთ ტიპის კაბელები, რომელიც ადრე საქართველოში საერთოდ არ იწარმოებოდა. Და ხდებოდა მისი იმპორტი და ჩვენ ჩავანაცვლეთ ამ პროდუქციით მაღალი ძაბვის ხაზები, რომელთაც დღეს დენი კავკასიონიდან საქართველოში შემოდის და საზღვარგარეთ გაედინება. ელექტროსისტემის დაკვეთით დავამზადეთ მაღალტექნოლოგიური საკონტროლო ტიპის ეკრანირებული კაბელი, რომელიც ადრე გერმანიიდან შემოდიოდა. Ასევე საქართველოს კინექსის დაკვეთით დავამზადეთ კაბელი, რომელმაც წარმატებით გაიარა გამოცდა ჩვენ ლაბორატორიაში და ასევე მომხმარებელთან და დღეს ამ პროდუქციას კინეზა აქტიურად იყენებს. Ამასთანავე ამ პროდუქციაზე მოხდა რეკომენდაცია კინეზამ და ჩვენ საექსპორტოდაც გავიტანეთ ამ ტიპის პროდუქცია. Ადრე საქართველოში წარმოებოდა ეს პროდუქცია, მანამდე გვიწევდა ძირითადად იმპორტი აღნიშნული საქონლის. Პრობლემთან იყო დაკავშირებული, იმიტომ რუსეთში წარმოებოდა და შესაბამისად, ნუ ძველი მოვლენების გამო ქვეყანაში შემოტანა გართულებული იყო, შემოვლითი გზებით რაღაცნაირად მომაინც ხდებოდა. Და მას შემდეგ, რაც კომპანიამ უკვე დაიწყო ადგილობრივად საქართველოში წარმოება პროდუქციის, ჯერეთი ხარისხიც გვინდა აღნიშნოთ, რომ საუკეთესო არის, სულად ამაყოფილებს ამ დადგენილ სტანდარტებს. Გარდა ამისა, ფასიც კონკურენტუნარიანი არის და ბუნებრივი ადგილობრივი წარმოება ყოველთვის უფრო დაბალი ფასის არის, როგორც წესი, ვიდრე უცხოთნე შემოტანილი. Ანუ მოწოდების ვადა მესამე რასაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის. Ამ მხრივაც, ესე იგი, ჩვენთვის ძალიან კომფორტულია, როდესაც ამ კომპანიასთან გვიწევს ურთიერთობა. Გარდა ამისა, რომ მიმდინარე ინფრასტრუქტურის მიმდინარე შენახვა რემონტი მიმდინარეობს, თქვენ მოგეხსენებათ, რომ კინეგზა ახორციელებს ორ ძალიან დიდ მსხვილ საინვესტიციო პროექტს. ერთი გახლავთ თბილისის შემოვლითი რკინიგზა და მეორე სწრაფი რკინიგზა. აქაც საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები ტარდება უკანასკნელ, რა ვიცი, 10 წლებში კი ასლოლების მასზე არ ჩატარებულა ხო ესეთი სამუშაოები. კინეგზას ყველა დღე და ყველა წელს არ აშენებს ადამიანი, აშენებს კომპანია, შენდება ერთხელ და შემდეგ იმის ოპერირება ხდება და საკონტაქტო დამტარი, როდესაც სწრაფ კინეგზას ახება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს უმაღლესი სტანდარტების, ისეთი, როგორც სულად უნდა პასუხობდეს უსაფრთხოების ზომებს. Და შესაბამისად, მთელ ამ სარკინიგზო მონაკვეთზე, რომელზეც მე გესაუბრებით, ჩვენ უკვე გავაფორმეთ კონტრაქტი, ნაყიდი გვაქვს უკვე ეს პროდუქცია და გამოვიყენებთ აი სწორედ საქართველოში წარმოებულ, მინდა აღნიშნო, ხაზი გაუშვა, რომ უმაღლესი ხარისხის პროდუქციას, რომელსაც აწარმოებს საკაბელი. საქართველოს არც ისე შორეული წარსულიდან უშუქობის პერიოდი და ჩაბნელებული ქალაქები ყველას კარგად ახსოვს, როდესაც საქართველო იმპორტირებულ ენერგიაზე იყო დამოკიდებული. ქვეყანაში ენერგეტიკის სფეროში განხორციელებულმა რეფორმებმა შესაძლებელი გახადა საქართველოს საკუთარი ენერგია ეწარმოებინა და ენერგოდამოუკიდებელი ქვეყნიდან ენერგოექსპორტიორ ქვეყნად ქცეულიყო. ეს მაგალითი გადამდები აღმოჩნდა.
ძალიან გააქტიურდა და ენერგეტიკის სექტორი, ანუ მნიშვნელოვანი ინვესტიციები ჩაიდოდა, ხორციელდება ახალი ჰესების შენობა, იგივე მეორე ნაწილი, რაც ეს არის გამრისხვენიანება და ასე შემდეგ, სექტორი საკმაოდ აქტიური გახდა და შესაბამისად ამის ფონზე გაჩნდა დამხმარე საწარმოები, რომელიც ამ სექტორის აქტიობას უწყობს ხელს. ერთ-ერთი მაგალითი ასეთი საკაბელი, ხო, რომელიც აწარმოებს პროდუქციას, რომელიც გამოიყენება იგივე გამრისხვენიანების პროცესში და გამოიყენება ჰესების შენობებისათვის. ერთი მხრივ ჰიდროელექტროსადგურები არის, შენდება აბსოლუტურად კერძო ინვესტიციების ფონზე, კერძო ინვესტორები არიან, და მეორე მხრივ ესეც კერძო კომპანიაა. თუ ანუ აქ არის ჯანსაღი კონკურენცია, თუ ხარისხით და ფასით ვერ მოუგე იმპორტულს, რა თქმა უნდა, ჰიდროელექტროსადგური და არც არავინ არ იყიდის შენ პროდუქციას. ამ კომპანიამ მოახერხა ის, რომ კონკურენცია გაუწია ხარისხითაც და ასევე ფასითაც იმპორტირებულ პროდუქციას და სწორედ ამათ გულისხმობ, როდესაც ვამბობ, რომ ჩანაცვლება მოხდა იმპორტის. თითოეული ასეთი საწარმო, რომელიც უშვებს პროდუქციას და ანაცვლებს იმპორტს და ასახმის ადგილობრივ მოსახლეობას, საკმაოდ მყარად დადებული აგურია ჩვენი ეკონომიკის განვითარებისათვის. 2010 წლიდან ჩვენი საკაბელო ნაწარმი გადის სომხეთის რესპუბლიკაში. ასევე გვაქვს მოლაპარაკება როგორც აზიის ქვეყნებთან, აფრიკის ქვეყნებთან, ისე ევროპულ სახელმწიფოებთან. ჩვენ ვაპირებთ ამ წელს გავზარდოთ ჩვენი გაყიდვები სადღაც ორჯერ ვიდრე 2011 წელს. საკაბელო პროდუქცია მთავარ გამოცდას ხარისხის კონტროლის ლაბორატორიაში გადის, სადაც ყველა პროცესი გაწერილია. კაბელის ხარისხის და სტანდარტების შემოწმება აქ სრულყოფილად ხდება. ლაბორატორია ქარხანაში ახალი მენეჯმენტის შესვლისთანავე ამუშავდა. პროდუქტი ბაზარზე მხოლოდ აქედან მიღებული დასკვნით გადის. საქართველოში ეს ლაბორატორია დღეს ერთადერთია, რომელიც კაბელის ხარისხს ამოწმებს. 2009 წელს მიღებულმა საერთაშორისო სტანდარტის ხარისხის მართვის სერტიფიკატმა პასუხისმგებლობა კიდევ უფრო გაზარდა. სულ ცოტახნის წინ კომპანიამ ტუვის ხარისხის სერტიფიკატიც მიიღო. ჩვენ 2009 წელს მოვიწვიეთ კომპანია, რომელმაც ჩაატარა ჩვენთან შესაბამისი სამუშაოები და მოგვანიჭეს საერთაშორისო ISO სერტიფიკატი. ხოლო ასევე უკვე წელს 2012-ში გერმანული ცნობილი კომპანია ტუვის მიერ მოხდა ჩვენი სერტიფიცირება და ჩვენ მივიღეთ საერთაშორისო ტიპის სერტიფიკატი. მაგრამ ამით არ შემოიფარგლება, ჩვენ ვაგრძელებთ მათთან მუშაობას და ეხა უკვე პროდუქციაზე, ეს იყო მენეჯმენტის ხარისხის მართვის სერტიფიკატი და ეხა უკვე მუშაობთ პროდუქციაზე, რომ ჩვენი პროდუქცია გაუგეთოთ სერტიფიცირება, რადგანაც გვაქვს მოლაპარაკება ევროპაში პროდუქციის ექსპორტზე გატანისათვის და ამისათვის აუცილებელია ეს სერტიფიცირება. საკაბელი არის ძალიან საინტერესო ორგანიზაცია, თავისი ისტორიიდან დაწყებული. აღინიშნა ჩვენი გერმანელი აუდიტორების მიერ, რომ იგი იქ მუშაობს საკმაოდ მაღალკვალიფიციური სპეციალისტები და შესაბამისად შედარებით უფრო ადვილია ყოველთვის კონსულტანტისთვის ესეთი რანგის სპეციალისტებთან მუშაობა. კომპანია ორიენტირებულია ხარისხზე, ორიენტირებულია მომხმარებელზე, როგორც საქართველოს ბაზარზე, ასევე საერთაშორისო ბაზარზე. მას გადაეცა დამადასტურებელი სერტიფიკატი, იმისა, რომ იგი არის საერთაშორისო სტანდარტის, მისი ხარისხის მენეჯმენტის სისტემა გახლავს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი და ეს საკმაოდ მაღალი აღიარება, საკმაოდ სერიოზული აღიარება საერთაშორისო დონის, იმიტომ რომ ისეთი კომპანიები, როგორიც არის ტუსუდი, მათ მიერ სერტიფიცირებული კომპანიები, რა თქმა უნდა, სარგებლობენ საკმაოდ სერიოზული იმიჯით მსოფლიო
bazarze. Magram, ჩვენ ყოველთვის ვამბობთ იმას, რომ სწორედ სერტიფიკატის მიღებიდან იწყება პროცესი, რომელიც განსაზღვრულია ძირითადი პრინციპებიდან, სტანდარტების, ISO-ს ძირითადი პრინციპებიდან და უმთავრესი გახლავთ ის, რომ ეს არის მუდმივი გამოჯობესებისი და განვითარების პროცესი, რაც აუცილებლად მოეთხოვება კომპანიას. ISO სერტიფიკატის მიღება გარკვეულ პასუხისგებლობას, მაღალ პასუხისგებლობას ანიჭებს კომპანიას, ვინაიდან ის დაიტანება ეტიკეტზე და ყველგან არის აღნიშნული, რომ ესაა ჩვენს მიერ დამზადებული პროდუქცია. ამით ხდება იდენტიფიცირება, რომ ეს შეესაბამება ხარისხს და მენეჯმენტმა გაწია გარკვეული როლი დაცული ამ პროდუქციის წარმოებაში და მას გარკვეული პასუხისგებლობა აკისრია ამის შესახებ. წარმატების მთავარი საიდუმლო ქარხნის გადაიარაღების გამართული საწარმოო ციკლის და მაღალხარისხიანი ნედლეულის უკანიმალება. უმთავრესი მაინც ის ადამიანები არიან, ვინც აქ კაბელის პროდუქტს ქმნიან. გამოცდილი და პროფესიონალი კადრები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კადრებს. ჩვენ შევძელით შეგვენარჩუნებინა წლების განმავლობაში კვალიფიციური სპეციალისტები და მოხდა ის, რომ მოხდა წყვეტა თაობათა შორის. პირიქით მოხდა გადაცემა იმ ცოდნის და გამოცდილების, რაც აქვს ჩვენი ქარხნის დირექტორს, მთავარ ინჟინერს და ბევრ იმ კვალიფიციურ ტექნოლოგს და ბევრ იმ კვალიფიციურ კადრებს, რომლებმაც შეძლეს მოეხდინათ თანამედროვე სტანდარტებთან შესაბამისობაში კადრების მომზადება, ჩვენ ჩამოვაყალიბეთ სასწავლო ცენტრი და ასევე სისტემატურად ვაგზავნით თანამშრომლებს საზღვარგარეთ ატესტაციაზე და ასევე ვიწვევთ ხოლმე სპეციალისტებს საზღვარგარეთიდან, რომლებიც გვიწევენ კონსულტაციას. ხდება გადამზადება კადრების და მეთოდით ხდება მომავალი თაობის გაზდა. საკმაოდ მაღალკვალიფიციური კადრები არიან და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნებისმიერ უცხოური ტიპის კომპანიას შეშურდება ასეთი კვალიფიციური კადრების არსებობა. უხარისხო სადენებით გამოწვეული ფატალური შემთხვევები მთელ მსოფლიოში უამრავია. არც საქართველოა გამონაკლისი. საკაბელი ამ კუთხით ქართულ ბაზარზე საინტერესო პროექტებს გეგმავს. ხარისხიანმა პროდუქტმა სახლში მხოლოდ სინათლე და სითბო რომ შემოიტანოს. უხარისხო პროდუქცია შეგვიძლია ძალიან მარტივად შევამოწმოთ. მაგალითად, ვიღებთ მაგნიტს, ვადებთ კაბელზე და თუ არის პილენჩი რკინის შემცველობა, მაგნიტი იწებებს. უხარისხო კაბელი თვითონ ისეთი თემა, როდესაც გაყავთ ის შენობებში, მიყავთ დასგადანადგარებთან, წინაღობა არის ნაკლები, რადგან შეიცავს რკინის შემცველობას და დანახარჯი ელექტროენერგიის იზრდება. ხარისხიანი კაბელის დამზადება ნიშნავს თვითონ მასალის ხარისხს. ჩვენი მომწოდებლები არიან ძირითადად ევროპის ქვეყნები, გერმანია, ავსტრია, შვეიცარია, ასევე თურქეთი და უკრაინა. თვითონ მასალის შემცველობა არის, როგორც პილენზე, ისე ალუმინზე 100%. ეტიკეტზე მოცემულია ძაბვა, მოცემულია გამოშვების თარიღი, მოცემულია ხარისხის მაჩვენებლები და ადვილად გაარჩევთ, რომ ეს არის ჩვენი ნაწარმოები კაბელი. საქართველოში დღეს არის წარმოება იმ ტიპის კაბელები, რომელიც არის ჰალოგენ შეუმცველი, არაალებადი, ცეცხლგამძლე,
ეს განსაკუთრებით გამოიყენება მაღალი ტიპის შენობებში, შახტებში, ლიფტებში, სადაც ხშირია ხალხის კონცენტრაცია და ღმერთმა დაგვიფაროს ყველა და როდესაც ხდება ხანძარი, როდესაც ხდება უბედური შემთხვევა, ეს შენობები ჩქარა უნდა დაიცალოს ხალხისაგან. Სამწუხაროდ ასეთი ფაქტები მომხდარა, ნუ მოსკოვში ცნობილი ოსტანკინოს შენობის დროს ხალხი დაიღუპა მხოლოდ იმის გამო, რომ ლიფტით კი მოახდინეს ევაკუაცია, მაგრამ ლიფტში დამწვარი კაბელების კვამლმა დაახრჩო ხალხი. ასევე მოხდა შემთხვევა დუსელდორფში და მხოლოდ ამის შემდეგ მივიდა ქვეყანა იმ მოსაზრებამდე, რომ გამოეგონებიათ ისეთი ტიპის კაბელი, რომელიც უზრუნველყოფდა წვის გარკვეულ პროცესში კვამლის არ გამოყოფას და ასეთი მაღალტექნოლოგიური კაბელები დღეს იქნება ევროპაში. აი ამ საამქროში ჩვენ ვფიქრობთ ჩამოვიტანოთ ეს დანადგარები, რომელიც უზრუნველყოფს მაღალტექნოლოგიური კაბელის დამზადებას. ამთვის ბოლოს ჩამოდიან ჩვენთან პოლონელი სპეციალისტები, რომლებმაც უნდა დაგეგმონ ტექნოლოგიური ხაზი და სავარაუდოდ რამოდენიმე თვეში გაეშვება ასეთ ტიპის კაბელების წარმოება ზესტაფონში საკაბელის ტერიტორიაზე. ნისინ კომპანიამ ახალი პროდუქციის გამოშვებისა და იმპორტის ჩანაცვლების პროგრამის წარმატებულად განხორციელება აღნიშნა. ბრენდს ახალი საიდენტიფიკაციო ატრიბუტიკა ამშვენებს, რაც ბიზნეს ორიენტაციასა და გამოცდილებას აერთიანებს. გარდა ტეხა ამ სფეროში მოხდა ჩვენი 2011 წელს ძირითადად მანამდე ქარხანა წარმოებული კომპანია ორიენტირებული იყო კორპორატიულ კლიენტურაზე და თუ კორპორატიული გაყიდვები იყო 70% და ბაზარზე გვეკავა ჩვენი რეალიზაციიდან მხოლოდ 30%, 2011-ში შეიცვალა ეს ბალანსი და ჩვენი გაყიდვებიდან 65% მოდიოდა ბაზრის სეგმენტზე, მხოლოდ 35% იყო კორპორატიული გაყიდვები. ჩვენ ასევე გეგმავთ 2012 წელს საქართველოს სხვა ქალაქებში სარეალიზაციო უბნების გახსნას, ასევე სადილერო ქსელის განვითარებას, რომელთაც უფრო მეტი ხალხი დასაქმდება და ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში ჩვენ წვლილი შევიტანოთ. ყველაზე მთავარია, ჩვენი ბაზარზე დამკვიდრებით მოხდა ჩანაცვლება იმპორტის, მოხდა ადგილობრივი პროდუქციით, მომხმარებელმა მიიღო ეს პროდუქცია და ჩვენ შევძლეთ, რომ დაგვემსხვრია ეს სტანდარტი, რასაც ქვია მხოლოდ უცხოურია კარგი და ჩვენ შევძლეთ, რომ გვეწარმოებია ქართული პროდუქცია და ჩვენ ვამაყობთ ამით, რომ ჩვენ პროდუქცია საწერია დამზადებულია საქართველოში.